ეზი მუშავე ო შენთვის დაკეთე შენი საქმეები მეშვიდე დღეს მოისვენე შენი საქმეთაგან და ეს კი არნიშნავს რომ მეშვიდე დღე უბრალოდ ბოდი შემოხეშ გამოთქმაზე და მცონარობაში უნდა გაატარო არა მეშვიდე დღე შენ სუფალს ემსახურე მისი სასიკეთო საქმეები აკეთე და თუ ქრისტიანულ ტრადიციაში იცი დღეს არიან ეკლესიები არიან ჯგუფები რომლებიც კულავ შაბათს აკეთებენ ორიენტაციას მაგალითად ასეთი არის ერთ-ერთი პროტესტანტული ეკლესია ეს არის ადვენტისტური ეკლესია მეშვიდე დღის ადვენტისტები რომლებიც ამბობენ რომ წმინდა დღეა შაბათი და ისინი შაბათზე აკეთებენ მთელ აქცენტს მაგრამ გამომდინარე იქიდან ქრისტიანულ ტრადიციაში რაღაც უფალი კვირა დღეს აღდგა შაბათის დღის ჩანაცვლება დაიწყო ისტორიაში ნელ-ნელა და ეს არის კვირა დღე. თუ გახსოვთ თქვენ ერთხელ იესოს უსაყვედურეს რომ რატო არიანო შენი ისა მოწაფეები შაბათ დღეს რომ ხორბალს ფშნიან და მოსაყვებად იყვნენ. მან თქვა უფალი შაბათის უფალი წარი და ორ შაბათისაც. ნებისმიერი დღე უფლისანი. აქ კონკრეტულ დღეზე არ არის ლაპარაკი რაბგერებისგან არი მისი სახელწოდება. ამაზე არ არის ლაპარაკი. თავარი არის რომ შენ უნდა იცოდე რომ რაღაც პერიოდი რომ შენ საქმეს აკეთებ შენი ცხოვრების უნდა გახსოვდეს რომ ყველაფერი შენ ცხოვრებაში უფლისგან არის მოსული შენი ძალა შენი ენერგია შენი შესაძლებლობა შენი ფინანსი შენი ნიჭი შენი უნარი ყველაფერი მისგან არის მოსული და თუ რამე ხარ მისგან ხარ და თუ რამე გამოგდის მისგან გამოგდის დამთხევები არ არსებობს. ზოგადად, უი, შე დაემთხვა რაღაცეები. იცი, ჩვენ ამ დამთხევებში ღმერთს ხედავთ. არ არის ეს დამთხევა. და არ არის ახლა ეს დიდება უფალს. ჩვენ არ მოგვიწია რაღაცეების ძალიან ისეთ მოკეთება, ბაი. იქვე იყო უფალი. ამენ. დიდება ღმერთს. ასე რომ უნდა გახსოვდეს, რომ თუ ამ კონკრეტული დროის რაღაც მონაკვეთში მე ვაკეთებდი ჩემ საქმეებს და მქონდა დიდი კურთხევები და მქონდა წარმატებები და კიდე მაქვს ბევრი საქმე საკეთებელი. უნდა ვიცოდე რომ უფალი დგას ყველაფერ ამაზე მაღლა და მე უნდა მოუბრუნდე დღეს და უნდა მივაგო მას პატივი და უნდა ვემსახურო მას. უნდა თაყვანი ვცე მას, უნდა გადმოვარო ჩემი სული მის წინაშე და უნდა ვთქვა რა შემიძლია შენთვის გავაკეთო ღმერთო. რა შემიძლია ახლა მე შენთვის გავაკეთო. მე უნდა მოუძებნო საქმე და მე ვიტყვი ღვთის წინაშე, გავაკეთებ ამას შენი გულისთვის. მე მინდა დავდოთ ეს ტრადიცია დღეს ეკლესიაში. იქამდე სანამდე ჩვენ არ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ ყავდეს სრული დროით მსახურები ეკლესიაში, რომლებიც აღარ იქნებიან მოხალისეები, რომლებიც უკვე თავისი შრომის საზღაურს მიიღებენ კიდეც. მაგრამ სანამდე ეს ფუფუნება არ გვაქვს ჩვენ ეკლესიაში, თითეულმა ადამიანმა, თავისი რწმენიდან გამომდინარე, თავისი შინაგანიდან გამომდინარე, უნდა თქვას დღეს უფლის დღეა დღეს. საუფლო დღეა დღეს. დღეს კვირა დღეა. კვირა დღეს მე ვერ გავატარებ სადღაც სტუმრად ანდა სამსახურში, ანდა სადღაც მე ვიბრძოლებ ყველანაირად რომ ეს დღე მიუძღვნა უფალს. მე ვიბრძოლებ ყველანაირად რომ ავაწყო ჩემი ცხოვრება ისე რომ კვირა დღე უფლის იყოს და არავინ არ მეცილებოდეს ამას. იცი ოჯახის თავარი პრინციპი იცი რა არის? ორი პიროვნება, ორი უცხო პიროვნება, რომლებიც აბსოლუტურად უცხოები იყვნენ, ახლა ხდებიან ერთნი. და იქ უკვე აღარ არის ორ პიროვნება შორის, როცა ისინი ერთნი ხდებიან, იქ აღარ არის ჩემი და შენი. ის ორი ერთნი ხდებიან. გასაგებია? იქ აღარ არის ჩემი და შენი. შეიძლება ადამიანი აი ოჯახი ნორმალური ოჯახი ცოლი ქმრისაც არის მაგრამ ქმარი უნდა მოეკიდოს გაგებით როცა ის ცოლი მასთან ერთად კიდევ ვიღაცაების ხდება შეიძლება ამას ვინმე გაგებით მოეკიდოს და ვთქვა მე რა მოხდა ეს დღეები ამაზე მთელი დისკუსიები მიდის აჭრელებულია მთელი სოციალური ქსელები იცით რომ პაპიძეს გამოუტანეს უკვე განაჩენი აუ ზოგი ამართლებს, ზოგი ასე, ზოგი ისე. ვინც გინდა გამართლოს, ვინც გინდა გაამტყუნოს. გამამტყუნებელი და გამართლებელი ღმერთია. ჩვენ უბრალოდ ფაქტებს ვხედავთ. და ჩვენ მდგომარეობას ვხედავთ. და ზოგი ამას მე რა მოხდა? მთელი საქართველო მრუშობს და ეს ერთი ამბავი ახლა გახდა ის. არავინ არ ლაპარაკობს რაღაც კერძო, მე საერთო პრინციპზე ვლაპარაკობ, თუ სულ არ მაინტერესებს სახელი და გვარი
ვინ ვინ იქნება და ვინ რა იქნება. ღმერთმა შექმნა და თქვა, რომ ამიერიდან ეს ორნი ერთნი ხდებიან და არ შეიძლება ეს ამასთან ერთად კიდევ ვიღაცისაც იყოს. ეს უკვე არის ამას ქვია ბიბლიაში სახელი, მრუშობა. ეს არ წერტილ დასმული ცოდვა. და სხვები თუ აკეთებენ მეც მაგამისუფლება, ეს არის ეშმაკის ტყუილი. ასევე იცი შეუძლებელია თუ ოსიას წინასწარმეტყველება გაგწაკითხული. გაგწაკითხული, მე ვიცი რომ ბევრს გაგწაკითხული, მაგრამ ბევრს არ გაგწაკითხული. იმიტომ რომ მოდი დღეს გირჩევთ, მოძებნოთ ოსიას წინასწარმეტყველება და წაიკითხოთ. და ნახეთ, იქ ძალიან უხერხული სიტყვები წერია. ძალიან უხერხული სიტყვები. ჩვენ მრუშობას რო ვახსენებთ, იგი ის არის, იქ უფრო უხეშად წერია ეს სიტყვა. და იერუსალიმს ელაპარაკება ღმერთი, რომ შენ გამრუშებული ხარო. და ძალიან ისეთ ფრაზებს იყენებს ავტორი ამ წიგნისა, რომ იცი, შენ ყველა ადგილზე, ჩემს თვალწინ აკეთებდი ამას. მე ხედავდი შენ, მიუხედავად იმისა, რომ შენ ჩემი სიყრმის საპატარძლო ხარ. მე მეაგირჩიე, მე გამოგარჩიე. ყველაფერი რაც გაქვს, ჩემგან გაქვს. და მიუხედავად ამისა, შენ ჩემ თვალწინ 1000 ვიღაცების წინ იყავი და მათთან მრუშობდი. აქ ფიზიკურ მრუშობაზე კი არ არის ლაპარაკი. ისრაელს ფიზიკურად როგორ უნდა მრუშო? ქვეყანას. აქ ლაპარაკია, რომ ადამ მათ ცხოვრებაში გარდა ღმერთისა კაჩდა კიდე ვიღაცები და მათგან გამომდინარე უნდა შენ მოიცადე. ჩვენ ახლა აქ გვაქვს ჩვენი საქმეები გასაკეთებელი. აი ეს არის მრუშობა. და ღმერთი ამას ამისთვისო თქვენ დაიჯერებით. ამისთვის სასჯელი მოვა, იმიტომ რომ ეს ის ადგილია. ზოგსაც იგონია რომ ღმერთი გაბრაზდა ახლა და მივა და კომბალ შეარტყავს თავში. ეს ასე არ არის, ღმერთი არ არის დამსჯელი, ღმერთი არ არის არცარავის ცენს. და არც სხვა რა. მაგრამ უბრალოდ ღმერთი აფრთხილებს ეს ის მდგომარეობა არის. სადაც თქვენი მოწინააღმდეგე კი არის ჩასაფრებული და რომლის წინაშეც უკვე დაუცველი და გაშიშვლებული ხარ. იმიტომ რომ როცა ამას აკეთებ, შენ ყველანაირი დაცვა გეხს, ყველანაირი დაცვის გარეშე რჩები. როცა ამის გამკეთებელი ხარ, შენ ხარ კარგი სამიზნემისთვის. და ის განახორციელებს თავის დარტყმას. ამიტომ ამბობს ბიბლია, ემსახურე შენს უფალ ღმერთს. ემსახურე მას. ის გიკითხებს კურსსა და წყალს, და არ გაეჭაჭენებს შენ შეავიწყოფე. ასე რომ მე ძალიან მელა, დღეს მოდი და ყველა კვირას, ნუ გავილაპარაკებთ ამ. არავინ არ წავიდეს. და ყველა დაიწყოს ზებნა, რა შეიძლება მე გავაკეთო. დიდი და პატარამდე თუ ყველა დაიწყებს ზებნას, არა მარტო ის რომ აი თაყვანის სემაზე როგორ მე ჩავამთავრო თაყვანის სემა ბოლომდე და სიტყვას კიდე ცოტას მოვისმენა მე საქმე მაქვს. ამით თქვენ მე კი არ შეურაცხო. ამით თქვენ ვინმე ადამიანს კი ამით თქვენ ღმერთზე უნდა ღმერთო ჩვენ არ გვაინტერესებს არჩილი სიტყვა არჩილი ეკლესია არც სხვა რამე. ეს არის ძალიან ცუდი დამოკიდებულება. იცი ამ აქ არავინ არ არის ისე ვიღაცის თავჯდომარე დაყენებული რომ ვიღაცამ ვიღაცა კონტროლოს. არიან ვიღაცები ვინც შეიძლება საქმეს მეაქციონ ყურადღება თუ როგორ ეთდება ეს. შენი გადაწყვეტილებები შენია და შენ უნდა გადაწყვეტო. მე ვერ გადაწყვეტავ შენს მაგილს. ჩემი გადაწყვეტილებები ჩემია და მე უნდა გადავწყვეტო. მე სწორს გადავწყვეტავ თუ არა სწორს, ეს მანიცის მხოლოდ. ასევე ხარ შენც. მაგრამ მინდა ღვთისწინაშე დააყენოთ ყველა თქვენი თავი და მისგან გამომდინარე ვიფიქროთ და ვიმოქმედოთ. მე არ მინდა ძალიან დიდ ხანს გავაგრძელოე შესავალი, მაგრამ მოგიწოდებთ ყველას. დღეს არის კვირა დღე. დღეს არის საუფლო დღე. მოდი ვემსახუროთ ჩვენს უფალს. ვინც არიცით რა უნდა აკეთოთ, დღეს მოდით და თქვით, რა შემიძლია გავაკეთო და მე გეტყვით რა უნდა გააკეთოთ. მიუხედავად იმისა, რომ ჩემზე კარგად სული წმინდა გეტყვით ამას. ჩემზე კარგად ღმერთი გეტყვით ამას. როცა ადამიანი ფიქრობს, როცა ადამიანი ლოცულობს, როცა ადამიანი რა შემიძლია გავაკეთო და დარწმუნებული ვარ, ღმერთი აღძრავს მას, რა უნდა გააკეთოს. მაგრამ თუ ადამიანი ამას მიტო ამბობს, რომ თავისუფალი დარჩეს. კი ვიკითხე, მაგრამ საქმე არაფერი იყო, ავდექი და წავედი. თუ აქ იტყვის ვინმე, რომ აქ საქმე არაფერია, მაშინ ამერიკა საერთოდ არ ყოფილა საქმე. იქ საერთოდ ვერ ნახავს საქმეს რა არის გასაკეთებელი. აქ კი იმდენია გასაკეთებელი. მილიონი რაღაცა გვაქვს გასაკეთებელი. და ნებისმიერ თქვენთაგანს
דידידם פטרמדה, כולה שגזלה, רצה כמו, וירצם שאילה בה, רצה פיזיקורת הקטוס, וירצם שאילה בה יולוצוס, וירצם שאילה בה ולמגם חנאוס, לביסמרי רצה רגע סקטיבר. את רמוצי כולי אמבובס, תכוין מוצי נאמב בגשמה, כי דאדי סורוקורצים ברוטחווינה ולומי, תאית זה פסובים גדח לפוס. ובחסות אסמוכלי. תכוין מוצי נאמב בגשמה, כי לא דאדי סורוקורצים ברוטחווינה ולומי, תאית זה פסובים גדח לפוס. גם דני מתחיסים לברול טלוויזור עם קונדה צ'אפולי, לא? אבל ג'וגי מדיס, מה זה, דיסקאברי איכו, אבל ג'וגי גרביס, דה לא מיית שספרי בולי. דה לא מיית שארגם אורני, לא דוקו אלא גדח לפייר דרו, לא דרה. איס איכו שספרי בולי, דה מסקונדה הרתי מיזני, לא אוצי לבלת, רומי לי חצה עונה דה אצ'ילה. רומי לי חצה עונה דה אצ'ילה. ביתור שימשי לתקודי בו דה. דה מה, קפצי צבולי, איכו זה דגשת, זה תואלי בית, דה, როგორ იღებენ ამას არ ვიცი სახეს აჩვენებენ იმას როგორ თვალები და როგორ ჩასაფრებულია თვალსარაშორებს უყურებს და ემზადება და აი რუსულად რო ამბობენ ესეთ პოზიციაზე სტოიკა უჭირავს ისეთი რომ აი ამოარჩია მსხვერპლი და დაიჭირა იჭირა თხუცად მახსენდება პეტრე მოციქულის სიტყვები თქვენი მოწინააღმდეგე ეშმაკი დადის როგორც ბრტყვინა ვილომი დეძებს ვინ გადახლებოს ხალხო ჩვენ ხშირად ისეთ რაღაცებს ვეთამაშებით ისეთ რაღაცებს ვეთამაშებით. ბიბლია ამბობს, რომ ბრიყვისი ბრიყვის ჩადის და მისი გული მერე ღმერთს ენდობის. ჩვენ იმ დროში როცა გვგონია, რომ აა ყველაფერი ნორმალურია, ყველაფერი კარგად არის, როცა ყველაფერი კარგად არის, სწორედ მაშინ იყავით ძალიან ფრთხილად. როცა ყველაფერი კარგად არის, სწორედ მაშინ იყავით ძალიან ფრთხილად. ჩვენთვის ეს ძალიან კარგი გაკვეთილი არის. ჩვენთვის ეს კიდევ ერთხელ გავიმეორებ. კარგი გაკვეთილი არის და თუ ამით გაკვეთილს ვერ ვისწავლით ჩვენ, ხვალე მაშინ. მე არავის არ უწევლი ღმერთმა დაგიფაროთ. მაგრამ თუ დღეს ვერ ვისწავლით გაკვეთილს, ხვალე ელოდეთ ცუდ რაღაცებს უფრო. იმიტომ რომ იცი ეს მაგ ერთი იარაღი აქვს. ის თუ ვერ დამარტყავს მე და არ თხოვს ეს ადამიანებს, ვინ ჩემთვის არის ძვირფასი. ეს ბუნებრივი არის. ის ყველანაირად ეცდება. ყველანაირად ეცდება. როცა ეს კეთდება, უნდა იცოდეთ, რომ ჩვენი მოწინააღმდეგე არ დაждდება გულხელ დაკრეფილი. არ დაждდება ის გულხელ დაკრეფილი და არ შეურიგდება ეს არიტმის, აჰა, ნუ გადით ბარე ბოლოში. ის ყველანაირად ეცდება. მოგაყენოს დარტყმა და ტკივილი. თუ კი ექნება ამის შესაძლებლობა, შანსს არ გაუშვებს ხელით. ეს იცოდეთ თქვენ, თუ კი ექნება მას ამის შესაძლებლობა, ის შანსს არ გაუშვებს ხელით და სადაც იპოვის შესაძლებლობას იქ დაარტყავს. ამიტომ არის, როცა პავლე მოციქული ამბობს ძალიან ხშირად იფხიზლეთ. იესო ქრისტე ამბობდა ძალიან ხშირად იფხიზლეთ. პეტრე მოციქული ამბობს იფხიზლეთ, ვინაიდან თქვენი მოწინააღმდეგე ეშმაკი დადის როგორც ბრტყვინავი ლომი, ნუ მოდუნდები. ნუ მიცემ შენს თავს უფლებას რომ მოეშვა და თქვა არფენ ყველაფერი კარგად იქნება. ყველაფერი კარგად იქნება. იცი, მე მადლობა სუფთი ღმერთ ჩემი მეუღლესთვის, რომ სახლიდან გავდივართ ხოლმე. ჩანერგილი აქვს რაღაცნაირად თავის ჩვევებში. უნდა შემოუაროს ყველაფერს. უთო ხوار არ ჩართული, გაზი ხوار არ შუქი ხوار დამჩანთებული, რაღაც ხوار არის ისეთი, რაღაც იფხიზლე. არა, იმიტომ რომ მე რა მოხდა ახლა? იცი, შეიძლება ის პატარა რაღაცა ისე გამოიყენოს საყრდენად ბოროტმა, რომ სერიოზული ტკიტკივილი მიიღო ამისგან. სერიოზული შოკი მიიღო ამისგან. რა ძნელია, იცი? მიუხედავად იმისა, რომ ამხელა მიძღნა არის, მიუხედავად იმისა, რომ ამხელა ერთგულება არის საქმეში, როცა ქეთის საქმე მოხდა და გარდაიცვალა, გრძნობდით როგორ გვეცლებოდა ძალა. უკვე აი თითქოს რაღაცას ვეღარ აკეთებ. რაღაცა ისე აღარ არის. მიუხედავად იმისა, რომ ეს შეიძლება შენ არ შეგხებია. შენ არ მოგსულია მსგავსი რაღაცა, მაგრამ აი ამ დარტყმით
ძალიან დიდი ზიანი მოგაყენა ეს მომხდები. ამიტომ არის ძალიან დიდი სიფრთხილე საჭირო. განსაკუთრებით, იცი ამ დღეებში მიმახვილებდა ღმერთი ყურადღებას ნეემიაზე. როცა ნეემია ჩამოვიდა ისრაელში, ნახა დანგრეული მიწები და დანგრეული ქალაქი და დანგრეული კარიბჭე და დანგრეული კედლები, ის მიხვდა, რომ ასე არ შეიძლება გაგრძელება. ქალაქი რო აშენებულიყო და ქალაქი რო აყვავებულიყო, პირველი კედლები დაცვა უნდა ყოფილიყო, თუ კედლები არ აშენდებოდა და კარიბჭეები არ აშენდებოდა, ქალაქში რაც არ უნდა აშენებიათ, მოვიდოდა მტერი მაინც დაანგრევდა. პირველი მათ ტაძრის შენება არ დაუწყიათ, ეს არის ძალიან საყურადღებო რაღაცა. ხალხო, მე მინდა, მოდი ამაზე ვიფიქროთ დღეს. ნეემია როცა ჩამოვიდა ისრაელში, ჩამოვიდა იერუსალიმში, მას ჰქონდა მიზეზი, რომ მიზანი და მიზეზი, რომ აღედგინა ეს ქალაქი. მაგრამ პირველი ტაძრის შენება არ დაუწყიათ. რატო? ტაძარი ხო ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ქალაქში. ტაძარი იყო ადგილი, სადაც ყველა ტაძრისკენ იყურებოდა. დგას ტაძარი, არა ნანგრევები. და სწორედ ამ აი ეს იყო მიზეზი, როცა ნეემია ატირებული შევიდა ისე მეფესთან, ჩამოვიდა და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც იყო მისია შენება კი არ დაეწყო. პირლები, მოდი კედლები უნდა კარიბჭეები უნდა აუშენოთ. რატო? ტაძარი ხო ყველაზე მნიშვნელოვანი, მოდი ტაძარს ააშენებდნენ. არა, იცოდა რომ ტაძარი კიდეც რო აეშენებინათ. თუ არ იქნებოდა კედლები და კარიბჭეები, მოვიდოდა მტერი და პირველი ტაძარს დაანგრევდა. მაგრამ ტაძარი რომ მდგარიყო, აუცილებელი იყო კედლები და კარიბჭეები ყოფილიყო. და პირველი კედლებისა და კარიბჭეების აშენება დაიწყეს. ეს არის დაცვა. ეს არის დაცვა. ჩვენ ხშირად იცი, განსაკუთრებით გეუნევით ლოცვის ჯგუფს და ლოცველებს. განსაკუთრებით გეუნევით იმ ხალხს, რომლებიც გრძნობთ თქვენ თავში მოწოდებას შუა მდგომლობაზე. მე ბევრი თქვენთაგან ისაგან მომისმენია. გამეღვიძა, ღმერთმა ლოცვა მომცა, ღმერთმა რაღაცა. მეც მაქვს ხომ მსგავსი რაღაცები, მაგრამ არიან ხალხი, ლოცვით ყველა ლოცულობს და ყველა უნდა ლოცულობდეს, მაგრამ არიან ხალხი, ვინც ამისთვის მოწოდებულები არიან. ვინც შუამდგომლები არიან. განსაკუთრებით გეუნები თქვენ. იყავით მაქსიმალურად ყურადღებიანები. და რატო? ერთი პიროვნება გვიყვებოდა ამას წინაც. უფრო სწორად პასტორ ხვიჩას მოუყვა. ეს იყო პიროვნება, რომელიც წარმატებული იყო თავის საქმეში, მორწმუნე, ქრისტიანი, ეკლესიაში დადიოდა. მოხდა ისე, რომ თბილისის ომის დროს მისი სახლი დაინგრა და რომ აღადგინეს ეს ორი ძალიან სერიოზულ ადგილზე, ძალიან სერიოზული ბინა შეხვდა. ნუ ერთი კლინიკა გახსნა, მეორეში თვითონ ცხოვრობდა და აიღო რაღაც ციგნებს კითხულობდა და შევიდა სულიერ ბრძოლებში. დაიწყეო ლოცვა სულიერ ბრძოლებში, იქ რაღაცეებში. შევიდა ძალიან სერიოზულ რაღაცეებში და ესე. იცი რა მოხდა? როგორ გამეთარდა მიცხოვრების სასახმეები. შევიდა ამ ხელა რაღაცეებში მარტო. არავინ არ არის მის უკან. ერთი ადამიანიც არ არის, ვინც მოვა და შენს პრობლემას მაინც იკითხავს. ხარზე მაინც ხელს და გარდაცვალს და გეტყვი, როგორ ახა? ხო არ დაიღალი, მოდი იქნებ დაისვენო. ერთი კაცი არ არის ასეთი. და შევიდა, წარმოიდგინე, ერთი კაცი შევიდა არმიის ცენტრში და ახლა უნდა დაგხოცო თქვენ. წარმოგიდგენთ რა იქნება? სწორედ მსგავსი რაღაცა დაემართა ამას. და გამოსვლით, როცა გამოდიოდა, კი აღარ გამოდიოდა. ორივე სახლი დაკარგა. 10 თვეო ქუჩაში მეძინაო. 10 თვე პარკში სკამზე მეძინა და კაციშვილიც არ იყო ისეთი, ვინც მოვიდოდა და მეტყოდა როგორ ხარ. როგორ ხარ? კი ნაღამ ჩუიდან გადავიდა და ეს რა განვიცადე და ეს რამ ხელა რაღაცა ვერ უყვები ამას ხალხს, იმიტომ რომ მე ეშინიათ უკვე, როცა ამას ისე ისმინე. შემთხვევით არ ამბობს იესო ქრისტე. ვინ არისო ისეთი, რომელმაც კოშკის შენობა და ეს აშენება დაიწყო და ჯერ არ დაჯდება და არ დათვლის, რომ რა დაგჯდება მის აშენება? არა, რომელი არის ისეთი, რომ მისკენ წამოსულ 10000-იან არმიას არ დათვლის თავის ხალხს, რამდენი ხალხი ხავს შეძლებს რომ დაუხვდეს? თუ არა, გავა და მაშინ ზალზე დაელაპარაკება.
ეს არის ძალიან საყურადღებო რაღაცა, ჩვენ ხშირად გონია რომ ვთამაშობთ ეკლესიობანს. მაგრამ იცოდეთ რომ ჩვენი მოწინააღმდეგე რეალურია. როგორიც რეალურია ღმერთი, როგორიც რეალურია ქრისტე, როგორიც რეალურია სულიწმინდა, ასეთივე რეალურია სატანა. ღმერთს აქვს ჩვენ ცხოვრებაში რეალური გეგმები და ის ახორციელებს ამას, როცა ჩვენ ვისმენთ. ეშმაკს აქვს ჩვენ ცხოვრებაში რეალური გეგმები და ის ახორციელებს მაშინ, როცა ჩვენ უყურადღებოები ვართ. როცა ჩვენ ამას ისევე კიდებით, მერე რა მოხდა? ღმერთ სიყვარულია, ღმერთი დამიცავს. ის მაშინ ახორციელებს ამას, როცა ჩვენ მოშიშულებულ სწოვებთ დაცვას. ნეემია რატო ახსენე? ნეემიამ როცა ქალაქის აშენება დაიწყო, ის მიხვდა როგორც კი ქალაქის აშენება და მასშტაბი გამოჩნდა, მაშინვე გამოჩნდა მტერი. სამბალატ ხორომელი, ტობია კამონელი, რასაკეთებთ ამას? ამას არ გაგაკეთებით. და არა მარტო სიტყვით უთხრეს ეს, მოიყვანეს და მებრძოლები და დაنگრევა უნდა და რაღაც ესენი აშენებდნენ. და ნეემია მიხვდა რომ შენებლებს თუ არ დაიცავდა, შენებას ვეღარ გააგრძელებდა. და ამიტომ ადგა თავისი ჯარი, თავისი ხალხი გაყო ორ ნაწილად. პირველები საგუშაგოზე დააყენა, მეორე ისინი რომ იცავდნენ, ესენი აშენებდნენ. და როცა მე ცვლიდნენ, მე ესენი მიმიდიოდნენ დაცვაზე და ისინი აშენებდნენ. ჩვენ ასე ვაკეთებთ? ჩვენ ასე ვაკეთებთ? მე გეუბნები, პირიქით მინახია რაღაცეები. ის კი არა რომ აუ ვაკეთებთ და აუ რამდენ ხანს უნდა გაგრძელდეს კიდე? რამდენჯერ დაგვიფარა ღმერთმა? ერთხელ, ორჯერ, სამჯერ და ჩვენ გონი შემთხვევით მოხდა რაღაცეები. ეს არ მოხდა შემთხვევით. ეს არ მოხდა შემთხვევით. მაგრამ უნდა იცოდეთ ერთ ქართული ანდაზა არსებობს. კოკას უყოვთვის არ მოიტანს სხვას. იცი, სნაიპერი სუყოვთვის არ აცილებს. თუ ერთხელ ისა მიდიოდი ისე და არ გეშინოდა რომ ვინმე გესვლის, აი არა ისე და გესროლეს და აცილა. თუ არა მაგარია სნაიპერმა აცილა. იცოდე სნაიპერი სუყოვთვის არ აცილებს. ერთხელაც იქ ნიერთება და მიზანში მოარტყოს. თუმცა აუ რატო? იმიტომ რომ უნდა იცოდე რომ მოწინააღმდეგე ხავს და ესე დაუცველი არ უნდა დადიოდე. უნდა იცოდე რომ მოწინააღმდეგე ხავს და მოშიშულებული დაცვით არ უნდა დადიოდე. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას. მე ძალიან მინდა მოდი გავიგოთ ერთი რაღაც. ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა ეს? ჩვენ სულიერ ბრძოლაში ვართ შესულები. ჩვენ ყავს მოწინააღმდეგე. და ყველაზე კარგი, რაც ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ და ვთქვათ, ეს არის ჩვენი იარაღი, რომელიც მეორე კორინთელების 10 თავის მე-5 მუხლში წერია. მეორე კორინთელები 10 თავი, მე-5 მუხლი. მე-4 მუხლიდან კითხულობ. ვინაიდან ჩვენი საომარი იარაღი ხორციელი არ არის, არამედ ძლიერია ღმერთის მიერ სიმაგრეთა დასანგრევად. იმით ვამხობ ზრახვებს და ყოველ სიმაღლეს, რომელიც აღმართულია ღმერთის შემეცნების წინააღმდე, გვატყუებთ ყოველ გვარ აზრს ქრისტესთვის დასამორჩილებლად. რაზე აქ ლაპარაკი, მე მინდა ცოტა გითხრათ. ეს არის ჩვენი საომარი იარაღი, არ არის ხორციელი. ჩვენ კომბლით არ ვიბრძვით, არც ავტომატით არ ვიბრძვით, არც ხმლით. ჩვენი საომარი იარაღიო სულიერი არის. ზოგს გონი ეს ენებზე ლაპარაკი არის. ამ დიდხანს ლოცვა. ეს ასე არ არის. შეიძლება ძალიან დიდხანს ილოცო და ძალიან ბევრი ილაპარაკო ენებზე და შენი არასწორი მიდგომების გამო დიდი ნგრევა გამოიწვიო. პავლე მოციქული პირველი კორინთელების წერილში დასაწყისში, ეხლა არ მოუძებნი მოხ ზუსტად, ამბობს რომ ძმებო შეგეგონებთო უწინარეს ყოვლისა ყველანი ამბობდეთო ერთსა და იმავეს. პირველი კორინთელების პირველი 10. ხოლო მე შეგაგონებ ძმანო ჩვენი უფლის იესო ქრისტეს სახელით რომ ყველანი ამბობდეთ ერთსა და იმავეს. დაუგვირდით ამას. ყველანში რა იგულისხმება?
აქ ვინ ვართ? ვინც აქ ვართ? შემთხვევით ვინმე აქ ხართ? აი შემთხვევით რომ მოხდია, გაგეგმით და აქ მოხდი. რო არ ფიქრობდი აქ ხופნას. ასეთი ვინმე არის აქ? კიდე ვინ ხართ აქ ისეთი, როგორც ეს უნდა იყოს სრული გაბედულებით ნათქვამი, რომელიც თulit რო თქვენ ქრისტეს ან საერთო არაფერი აქვს. ხართ ასეთი აქ ვინმე? კარგია რო არ ხართ ასეთი. თუ აქ ხართ, აქ უნდა იცოდეთ. პავლე მოციქული ამბობს: ხოლო მე შეგაგონებ ძმანო ჩვენი უფლის იესო ქრისტეს სახელით, რომ ყველანი ყველანი ამბობდეთ ერთსა და იმავეს და გაერთიანებული იყო თქვენი და არ იყოს თქვენში განხეთქილება, არამედ გაერთიანებული იყოთ გონებით და აზრით. და უგვერდით? აი რა ყოფილა იარაღი. როცა გაერთიანებულები ვართ გონებით და აზრით. აი ეს არის იარაღი. ჩვენი საბრძოლო იარაღი. რომლითაც ვიქცერია, ვატყვევებთ ყველა აზრს. თუ აი ეს ერთობა რაც მე ვთქვი წეღან, ეს არ არის. მაშინ აზრს კი არ დაატყვევებ. პირიქით აზრების მფრქველი იქნები აქეთ. დამანგრეველი აზრების მფრქველი იქნები. ხშირად შენ დაუნებურად ნებით, აი შეიძლება არც კი გინდოდეს ის, მაგრამ თუ ეს ერთობა შეულთან და მოზიარეობა შეულთან არ არის და არ არის გაერთიანება გონებით და აზრით, შენ დაცვა კი არ იქნები შეულისთვის. ღიაკარები აღმოჩნდებით დარტყმის დროს და შენგან შეიძლება, როცა იცი როდის იქნება ეს მართალი რო გეგონება შენი თავი. როგორც მე მართალი ვარ და როცა მართალი იქნები, მაშინ წამოვა შენგან ისეთი აზრები, რომელიც დამანგრეველი იქნება შეხეულისთვის და არა მისი დაცვა და არა მისი აღშენება. გაიგეთ? სულსაც გონია ისე ზერელად ვეკიდებით ხოლმე ჩვენ ამუხლებს, რომ გონია პავლე მოციქულმა თქვა, ჩვენი საბრძოლო იარაღი სულიერია და დავაძროვთ ხომ ამ სულიერ იარაღს და იესოს სახელით და ვიქნებ. ეს იმაში რა ხდება? ეშმაკიზი სადღაც ახლოს და კარნახობს. მარცხნიდან დაარტყი. მარცხნიდან დაარტყი. ესე გაუკეთე. და იცი, როცა არასერიოზულად არის მიღებული წერილი. როცა იცი ძალიან ბევრი კითხულობს ახალ აღთქმას. ჩვენი სულიერ იარაღი საბრძოლო იარაღი. კარგად შეამოწმე, საერთოდ გაქვს იარაღი? იარაღი ქუჩაში არ ყრია. იარაღი ეს არ არის, რომ აუ ახლა გუშინ არავინ არ იყავი, დღეს უკვე აღჭურვილი, შემოსილი სპეცრაზმელი ხარ. აქ არიან ჯარისკაცები და მოდი ვკითხოთ, გენადი დაახლოებით რამდენი წელი ჭირდება, რომ ადამიანი ჩამოყალიბდეს ძალიან სერიოზულ მებრძოლად? 4. ღედაღამე წრთნა ძალიან ისეთ ექსტრემალურ პირობებში და იმაში. ჩვენ კიდე წრთნა კი არა, გუში წოდვილი ვიყავით, დღეს უკვე ბებრძოლი ვარ. და ვიბრძვი დღეს. ვაზანზარებს სატანის სიმაგრეებს. უფრო თამაშს ხო არ გავს ეს? თქვენ როგორ ფიქრობთ? იცი? გაგიგიათ სიტყვა სტრატეგია. ბრძოლაში და ომში ამ სიტყვას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. შეუძლებელია რაღაცა გააკეთო, რაღაცა იბრძოლო, რამე თუ არ იცი სტრატეგია. სტრატეგია რისი? ჩვენში გვჭირდება სტრატეგია, ჩვენ ხო მარტო ეს ფილმი როარ ზადინოკი ვოლკ. ქართულად როგორ არის? მარტო ხელამგელი. ჩვენ ხო მარტო ხელამგელი, რაში გვჭირდება სტრატეგია? სტრატეგია მე მაქვს თვითონ. არა, შენ თუ მებრძოლი ხარ, შენ უნდა იცოდე სტრატეგია, რა სტრატეგია აქვს შენს ქვედანაყოფს, რა სტრატეგია აქვს და რა სად უნდა იყო, რა დროს უნდა იყო, როგორ უნდა იყო და ზედმი წევნით. ფილმებში მაინც გეკნება, განახი ახლა თუ ჯარისკაცები არ ხართ ისა ყველანი, რომ ამბობენ ხოლმე შეამოწმეთ მეგობრებოსა ისა ბატონებო საათები. რატო ამბობენ ხოლმე ამას, იცით? სამებში არის დათვლილი ყველაფერი. ამ დროს იწყება ოპერაცია და ყველამ უნდა იცოდეს რომელ ადგილზე რა დროს უნდა იყოს. და შენ არ გაქვს უფლება 2 წამით ადრე, 5 წამით ადრე დაიწყო რაღაც. შენ თუ ამას გააკეთებ დაანგრევ რაღაცას. ამიტომ იქ გათვლილი არის ყველაფერი. როცა საბრძოლო მდგომარეობა, საბრძოლო ის მოქმედება არ არის თამაში. მახსოვს ნუკრი მიყვებოდა ადრე ესა პირველად რო ავღანეთისთვის გვამზადებდნენო, სწორთანს გავდიოდითო და რაღაცას ვაკეთებდო და სტოპ დაგვიძახეთ, გავჩერდით და თქვენ უკვე დახოცეთ ერთმანეთი უკითხეს.
თქვენ უეხლა ბრძოლაში იყოთ, თქვენ უეხლა რეალურ ომში იყოთ, თქვენ უკვე დახოცეთ ერთმანეთს. იმიტომ რომ ძალიან არასწორად გააკეთეთ რაღაცა. იცოდეთ, თუ ეს ხდება ჩვეულებრივ ფიზიკურ ჯარში, 1000ჯერ მეტი ყურადღება არის საჭირო მაშინ, როცა ჩვენ სულიერ ბრძოლას ვეწევით. იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, ვიღაცა მოჯახეთზე მეტად გამძვინვარებული და მეტად საშიშია ეშმაკი. და თუ ის დღეს დარტყმებს ვერ გვაყენებს, ეს იმიტომ რომ უფალია გადაფარებული მართლა. თავისი მადლითა და თავისი წყალობით. ჩვენ ხშირად არც არაფერს არ ვაკეთებთ ჩვენი დაცვისთვის. ა საერთოდ არაფერს არ ვაკეთებთ ხოლმე ამაზე. და გულიო, სულაც ნორმალურია, ძალიან კარგია და ისე გამოვდივართ ამ დაცვიდან. ისეთი გათამამებულები ვართ და ისე გამოვდივართ ხშირად ამ დაცვიდან. როგორია, ყველაფერი ნორმალურად არის და ყველაფერი კარგად არის და ერთ დროს რაღაცა მოხდება. მე რეკეთ, რატო? რატო მოხდა ასე? ვაიმე. კიდე ერთხელ გავიმეორო. ჩვენი საბრძოლო იარაღი არ არის ხორცი, არის სულიერი. სიმაგრეთა დასანგრევათ ასე წერია. იმით ვატყუებთ ყველა აზრს ქრისტესთვის დასამორჩილებლად. მაგრამ თუ გინდა ეს იარაღი მოქმედი იყოს და მართლა იყოს და ნახო მისი შედეგები. ჯერ ეს იარაღი უნდა გქონდეს. ეს იარაღი რო გქონდეს, პირველი კორინთელების პირველი თავის 9-ე მუხლი უნდა გაიგო კარგად. და გწერია: მე შეგაგონებ ძმანო, ჩვენი უფლის იესო ქრისტეს სახელით, რომ ყველანი ამბობდეთ ერთსა და იმავეს. ეს რას ნიშნავს, იცით? მე რო ვიტყვი ა და უკან ახაზე ჭ ჩვენ ერთსა და იმავეს ვამბობთ. მაგრამ იცით, ჩვენ რა ვისწავლეთ ერთხელ მახსოვს ეს წლების წინ, როცა ჩვენ ვიცხებდით ეკლესიას. მაშინ მქონდა პასტორ ხვიჩას მსგავსი თემა. ა და ყველა ა თუ თიყუშები ამბობენ ხოლმე ესე იმეორებენ რაღაცას, მაგრამ ნუ გონია ის შენთან არის აზრში გაერთიანებული. ერთ ჩვენ ეკლესიის წევს ყავს ისა რუსთავში თუ თიყუში მსგავსი არაფერი ვინახია. დილად გაიღვიძება შალვარ ვარ ისა ფოტოგრაფი. და თუ თიყუში დადგება: შალვა ყავა გინდა? ყავა გინდა შალვა? ლექსებს ყვება. ლექსები ასავლეს და ყვება ლექსებს. და შეგონი ახლა ის თუ თიყუში წავა და ყავას მოუმზადებ შალვას. ან კიდე ეთქვის რომ წავა და ხათუნას ეთქვის, ხათუნა შალვას ყავა უნდა და წადი მოუმზადეო. ეს დაზეპირებული ბგერებია და მეტი არაფერი. ეს უბრალოდ მან თქვა, რაღაც სიტყვა გაიგო და იმახსოვრო და თქვა. ეს არ არის შეგნებული გადაწყვეტილება. ეს არ გამომდინარეობს შეგნებული ფიქრიდან. ყველა ამბობდეთ ერთსა და იმავეს, ხო თქვი ერთი და იმავე, ხო ისე ვლაპარაკობ როგორც შენ. მიუხედავად იმისა, რომ ხშირად ისე ვლაპარაკობ როგორც მე და მე ისე ვლაპარაკობ როგორც პასტორი, ჩვენში ხშირად იმხელა ზღვარი არის. იმხელა განსხვავება არის. და იმხელა და თუ გინდა ეს არ იყოს, მაქსიმალურად უნდა ეცადო ჩაწვდე აზრს. გონებით იყავითო გაერთიანებული და აზრით იყავითო გაერთიანებული და თუ აქ ნახავ ერთობას, მაშინ ლაპარაკით, იმიტომ რომ გულში მოჭადრობულს ბაგელაპარაკობს. მეთანხმები? ეს ასე ეს აქსიომა, რომელსაც მტკიცება არ ჭირდება. გულში მოჭადრობულს ბაგელაპარაკობს და თუ გონებით და აზრით იქნები გაერთიანებული, მაშინ ბაგიდანა ზუსტად იგივე გამოვა. მაგრამ ხშირად ჩვენ რო ბაგით ვლაპარაკობთ ერთსა და იმავეს, გაიხედავ და გადაწყვეტილებებში, ვა, ეს როგორ? ეს როგორ? საიდან გაჩნდა ეს? საიდან არის ეს? და იცით საიდან? იმიტომ რომ უკუღმა დაიწყეთ მოწესრიგება რაღაცის. უკუღმა დაიწყეთ დალაგება რაღაცის. დღეს კიდევ გეუბნებით. იცით, ძალიან სერიოზულ რაღაცებს ვეხები ჩვენ და ყურყურადღებით ვიყოთ მოდი. იმიტომ რომ თუ არ გვინდა ხვალდაზე კიდე რაღაცეები არ გვინდა. მაგალითად არის ერთი ასეთი, ეს მოგცავთ ერთი ასეთი სტრატეგია. დავარტყავ წენს, გაიფანდებიან ცხრები. მან იცის ვის უნდა დაარტყოს. და თუ მას ვერ დაარტყავს, ეცდება რომ ის ირგვლივ ნახოს ისეთი ადამიანები, რომლებიც არიან შიშველი, კარგი გაგები, ისე კი არა, ფიზიკურად შიშველი, არა, დაცვის გარეშე. რომელსაც დაცვა არ ყავთ და მათი დარტყმით ცდილობს წენსებს დაარტყოს. ჩვენ ხშირად აი ამაზე არ ვფიქრობთ.
მე კი მინდა რომ ვიფიქროთ ამაზე ძალიან სერიოზულად, იმიტომ რომ თუ გვინდა ხვალდაზეთ კიდე უფრო მეტ საბრძოლოში შევიდეთ. იცი როცა ჩვენ ვაკეთებთ რაღაცას, ეშმაკს დარტყმას ვაყენებთ, ამით მას ვაღიზიანებთ. ზოგიერთი ამბობს, მოდი მას ნუ გავაღიზიანებთ. ზოგიერთი ამბობს, რუსეთს ნუ გავაღიზიანებთ. იცი ჩვენ არასდროს არ წავალთ დათმობაზე, ჩვენ არასდროს არ დაუდებთ ზალს, ჩვენ არასდროს არ შევთანხმდებით. ჩვენ იმისთვის ვართ ამ დედამიწაზე, რომ ის სიმაგრეები დავანგრიოთ. მაგრამ მნიშვნელოვანი ერთი არის, რომ ჯარში, სადაც არმიის აღჭურვა და წვრთნა მუდმივად, ის ჯარი განძირულია დამარცხებისთვის. ჩვენ მოგვიდეს მუდმივი მზადყოფნა, მუდმივი ყურადღება, მუდმივი 100ჯერ გადაამოწმეთ ხოლმე, 100ჯერ შეამოწმეთ, ილოცეთ, ყურადღების ქვეშ კონდეთ ის რაღაცები აყვანილი, იმიტომ რომ როცა ერთი იბრძვის, იცოდე, მარტო ის არა ის იბრძვის, არა, იმან რომ კარგად იბრძოლოს, ძალიან ბევრი რაღაც არის საჭირო იმისთვის, რომ მას უნდა კონდეს ზურგი, მას უნდა კონდეს კავშირი, მას უნდა კონდეს მომარაგება, მას უნდა კონდეს და ყველაფერი. და მაშინ გამოდის და ის იბრძვის კარგად. და ჩვენ რამაზე ხშირად ავფიქროთ. მოდი ერთი მუხლი მინდა წავიკითხოთ, გადაშალეთ ლუკას ახარება. ლუკას ახარების მე-13 თავი. მე-4 მუხლიდან, ნუ პირველი მუხლიდან წავიკითხოთ, მოდი. მსგავსი სიტუაცია არის აქ მოთხრობილი, რაც ჩვენ გვემართება ხოლმე. ამ დროს მოვიდნენ ზოგიერთნი და უამბეს გალილეველთა შესახებ, რომელთა სისხლით მათ მსხვერპლთა სისხლს შეურია პილატე. იესომ უთხრა მათ: გონიათ რომ ეს გალილევები ყველა სხვა გალილევებზე უფრო ცოდვილები იყვნენ? ასე რომ ეწამნენ? არა, გეუბნებით, არამედ თუ არ მოინანიებთ, ყველანი მათსავე დაიღუპებითო. დაუკვირდით ამ სიტყვებს, ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვებია. ან ხომ არ გონიათ რომ ის 18 კაცი, რომელთაც სილუამის კოშკი დაეცა და ამოწყვიტა, უფრო დამნაშავებენი იყვნენ ვიდრე იერუსალიმის დანარჩენი მკვიდრნი? არა, გეუბნები, თუ არ მოინანიებთ, ყველანი მათსავე დაიღუპებით. და უთხრა ეს იგავ: ერთ კაცს ვენახში ლეღვი ედგა, მივიდა რომ მასე ნაყოფი მოეძებნა და ვერ იპოვა. და უთხრა მე ვენახეს: აჰა, 3 წელია მოვდივარ ამ ლეღვის ნაყოფის საძებნად და ვერ პოულობ. მოჭერი ტყუილად, რატომ უნდა ფიტავდეს მიწას? მან კი მიუგო პასუხად: ბატონო, ამ წელიწადსაც დატოვე. ძირს შემოუთოხნი, ნაკელს მოვაყრი, იქნებ გამოიღოს ნაყოფი, თუ არა და მოჭერი. თქვენ როგორ გონიათ? მოდი ამ იგავზე გავჩერდები ცოტა. ვინ არის ბატონი და ვინ არის მევენახე? ბატონი ის არის, ვისაც ანგარიშვაბარებთ. მევენახე კი ამ შემთხვევაში ჩვენი უფალი არის, რომელიც დგას და შუამდგომლობს თითოეული ჩვენთაგანისთვის. დგას და ჩვენ წარმოგვადგენს ჩვენი მამის წინაშე. იცი, ამას ბევრი ადამიანი არ ფიქრობს. იცი, ინერციით მოდი ვიცხოვრებ, ინერციით რა, მაგრამ თუ რამე აინტერესებს ღმერთს ჩვენ ცხოვრებაში, ეს არის ნაყოფი. დაუკვირდით თქვენს გადაწყვეტილებებს, ახალგაზრდებს გეუბნებით. გადაწყვეტილება კი არა, რაღაცა რო გინდა, ეს კი არ არის მთავარი. შედეგი რა იქნება, ყველაზე მთავარი ეს არის. მიტომ ნაყოფი არის შედეგი. ა მეც მინდა. ა უბრალოდ მინდა და იმიტომ. უნდა დავაკეთო ასე და იმიტომ. შედეგი რა იქნება? ნაყოფი რა იქნება? ყველას ნაყოფი არის მთავარი. გავიდა დრო, გადის ერთი წელი, გადის ორი წელი, გადის სამი წელი. არანაირი ნაყოფი, არანაირი შედეგი, არანაირი წინსვლა არ, არაფერი არ არის. ყველარი დრო ეს მოიჭრას. აუ ცოტა ხანს კიდე რა. შუამდგომლობენ ჩვენთვის. მაგრამ თუ ყურადღება იქნება გამოჩენილი, მერე დაისნება ხოლმე კითხვა: რატომ? რატომ? რატომ და იმიტომ?
ნახეთ აქ წერია ხომ არ გონიათო რომ ის გალილეველები პილატემ რომ მათი სისხლი მსხვერპლ შეეურია სხვაზე მეტად ცოდვილები იყვნენ არა ნუ გონიათ რომ ესაა იყო თქვენც იგივე დაგემართებათ ასე თქვენც ისევე დაიხუპები თუ არ მოინანიებთო სიტყვა რას ნიშნავს თუ არ მოინანიებთ თუ გადაწყვეტი თუ არ შეცვლი შენ ცხოვრებას თუ არ შეცვლი კურს თუ შენ აღმოჩნდები იმ ადგილზე ადვილად მისაწვდომ ადგილზე თუ შენ აღმოჩნდები აქ გავწყვიტა ვაზს და ერთ ამბავს მოგიყვებით ერთხელ ერთი პიროვნება რომელიც ჯადოქარი იყო მე წავიკითხე სახში მაქვს მგონი მისი ინტერესა ის ინტერვიუ ხალი იყო და იყო ჯადოქარი და ეს არ იყო უბრალო ჯადოქარი იმ დონის ჯადოქარი იყო რომ ასტრალში გადიოდა მას პოულობდნენ ხშირად აი გული ისეთ როგორ მდგომარეობაში გათიშულ მდგომ კომაში თავის სახში პოულობდნენ კომაში და პოულობდნენ წერილს არ შემეხოთ ერთი პირის მერე დაუბრუნდები ის ცხეული იყო მაგრამ იქ არ იყო თვითონ ამ დროს ის სხვაგან იყო სულ და ჩვენ შემეძლო გავდიოდითო მე არ ვიცი ეს რეალური სამყაროა ხალხო და ეს უნდა გითხრათ სულიერი სამყარო არის რეალური სამყარო და შეგვეძლო ჩვენო გავდიოდითო ასტრალში ვიღებით ასტრალურ ცხეულს და ერთხელაც ზო ჩვენი ბატონისგან ის სატანაზე ამბობს მივიღეთო დავალება ჩვენ galaxy ჩამოდიოდავ ერთ-ერთი პასტორი და მივიღეთ დავალება ის უნდა მოგვეკლაო დავალება ქონდა მიღებულიო და გავედითო სულში გავფრინდითო მის სახლისკენ როგორც კი მიუახლოვდითო სახლს უზარმაზარი ანგელოზებიო სახლის ირგვლივ ჯარი იდგაო ესე ცეცხლოვანი ხმლებითო მახვილები როგორც კი ამათ მიუახლოვდითო რომ იფრინავ მუცელში დავეტაკეთო ესე უკან რო გამოურბოდითო მთელი უკან ამხანა გვეწოდა არათუ იგრამეს გავაკეთებდით და მოვედითო და ჩვენო ბატონო მოგვითხრა რა ქენითო და ჩვენ ვთხარით ფარველი ანგელოზები იყვნენ იმხელები იყვნენ საერთოდ შეხწევაზე კი არა ლამის ჩვენ ძლივს გადავჭიტო რა ძლივს გამოვასალეთ იქიდან არ მაინტერესებს უკითხე არ მაინტერესებს რაღაც მოიფიქრეთ რაღაც მოიმოქმედეთ როგორმე გაძვერით ეხლა და მიდითოი და რაღაცა უნდა მოუხერხოთ ამ კაცს იმიტომ რომ თუ ეს კაცი ამ ქალაქში დარჩება თელ ჩვენ სამყაროს დაანგრევსო მეორე დღესაც შევთანხმდით ლოცვაში გავედით მივედით აღარ არიან ანგელოზები არავინ არ არის შევედითო სახლში სიწნარე ღამეა არავინ არ არის პირველ სართულზე არავინ არ არის ავედითო მაღლა და ვხედავთ ეს პასტორი ზისო მაგიდასთან გადაშლილი აქვს ბიბლია და კითხულობსო და ვფიქრა ჰა ვიფიქრეთო ნახე დაუცველი მარტო ყველაფერი კარგად არის და მე ახლა კი განვახორციელებთ ჩვენ გეგმას და უეცრადო ბიბლია დახურაო ესე ბიბლია დახურაო და ესე თქვა დიდება ღმერთსა და ბიბლია დახურაო რა გეგონება ატომური ბომბი აფეთქდაო და გამოვარდითო იქიდან რომელი სამეგდეტო ვეღარ ვიგებდითო და მე მაშინ მივხვდიო ღმერთი გაცილები ძლიერი იყო პროცე და დემონი და ამიტომ ნუ შევცვალეო ჩემი ცხოვრება და მოვინანიო და რომ მოვედითო მე მაგას ამბობს როცა მოვედითო ჩვენს ბატონთანო და წავდექითო მისი ტახტის წინ ვითხრა აბა მომიყევით რა ხდებოდა ჩვენ უთხარითო შევედით სახლში ვისმენსო ძალიან დიდი ყურადღებით შევედითო სახლში არავინ არ იყო მარტო იყო და უყვებითო რომ ეს პასტორიო მაგიდასთან ნიშნდა ბიბლია ქონდა გადაშლილიო მე არ ვიციო რა მოხდაო უბრალოდო დახურაო წიგნი და თქვა დიდება ღმერთო როგორც კი ეს იყო თვითონ თვითონ დაეცაო წამოდგაო და დიდება ღმერთი კიდე დაეცაო და ის სიტყვა აღარ ახსენოთო მე მაშინ კიო და მე მივხვდიო უბრალოდ ამ სიტყვის წარმოთქმაც კი მისი მაგრეებს ანგრევსო და დღეს ის ქალბატონი ქრისტიანია თვითონ წერს ამას თავის ინტერვიუში. იცი, ჩვენ შენ იცი თუ არ იცი და წამს თუ არ წამს თუ გჯერას თუ არ გჯერა, ერთი რამე იცოდე. სულიერი სამყარო არის რეალური და იქ მიმდინარეობს ბრძოლა. იქ მიდის ბრძოლა. იქ მიდის ბრძოლა აზრთა ჭიდილი. და ჩვენ ხშირად ქვეცნობიერად, შეუცნობლად იმხელა პასებს ვაწვდით ჩვენს მოწინააღმდეგეს, როცა გაბრაზებულები რაღაცას ვამბობთ. როცა გაბრაზებულები, მაგრამ ტორმუზი არ ვიცი, ჩვენს ბაგეს ვერ ვატორმუზებთ.
და მარტო ჩვენ ემოციას რო ვაძლევთ უფლებას. იმ ხელაფასებს ვაცუდით მაშინ ჩვენ სულიერ სამყაროში, ჩვენს მოწინააღმდეგეს ვერც კი წარმოიდგინეთ. ბიბლია ამბობს, ნუ გგონიათ. ნუ გგონიათ. რო ისინი სხვაზე ცოდვილები იყვნენ, ცუდი რაღაც არ რომ მოხდა. არა. უბრალოდ დაცვის გარეშე აღმოჩნდნენ ერთ ადგილზე და მიიღეს დარტყმა. სავსებით შესაძლებელია ეგ შეიძლება. სავსებით შესაძლებელია ღმერთმა დაგიფაროთ კიდე გეუბნები და ღმერთმა დამიფაროს. მორიგი მსხვერპლი. სხვა იყოს. მაგრამ თუ გინდა რომ არიყოს. დღეს არის ესეთი. მოინანიეთ თუ ასე წერია. მოინანიეთ ის კი არა, უი მაპატიე და არა მოინანი ეს ნიშნავს რომ დღეს გადაწყვიტე და შეცვალე შენი ცხოვრების კურსი. დღეს გადაწყვიტე და შემობრუნდი და თქვი რომ ღმერთო მე მინდა ვიყო შენი სინათლის ქვეშ, შენი დაცვის ქვეშ. აი ერთი კარგი რაღაცა, ადრეც თქვი აბანოში ყველა ჩვენთანგანი შევდივართ აბაზანში. იცით? თუ დუში აი ეკიდია და შენ 5 მეტრის იკითხე ხარ და ბანაობ უაზრობა არის. თუ გინდა რომ იბანაო და ჭუჭყი მოგშორდეს, წყლის ქვეშ უნდა დადგე. რომ იმ წყალს კონდეს შენზე ზემოქმედება. ასევე დაცვა, რასაც ვახსენებ ჩვენ, ეს არის ღმერთის სიტყვის ქვეშ ყოფნა. ღმერთის სიტყვის ქვეშ, როცა ღმერთის სიტყვა ახდენს შენზე ზემოქმედებას. ეს არის დაცვა. ნუ გგონია რომ ისინი ვისაც ცუდი რაღაცა დაემართა, ყველა სხვაზე მეტად უბედურები იყვნენ. არა, უბრალოდ შენსავით დღეს ყურს ხრიდნენ ხშირად ღმერთის სიტყვის მოსმენისაგან. და მან გაანთავისუფლა ისინი იმისთვის, რომ დარტყმა მიეღოთ. რო გადავხედავ რაღაცებს, მე არ მინდა ისეთი რაღაცები ვთქვა ახლა, რომ ზოგიერთი ამბობს რომ ერთი პიროვნება გაბრაზებული თქვენ ხალხს წევლით. ღმერთმა დამიფაროს. მე მინდა რომ ყველა თქვენთანგანი კურთხეული იყოთ. მაგრამ მე თუ ამას არ ვიტყვი აქედან, მაშინ თქვენ ცხოვრებაში შეიძლება მოხდეს რაღაცა და ის მე მომაკითხოს იმის გულისთვის რომ მე არ გითხარით ეს. არის რამდენიმე რაღაცა ჩვენს გადაწყვეტილებებში. ხშირად ჩვენ ვიღებთ გადაწყვეტილებებს, ჩვენს გადაწყვეტილებას არ უთანხმებთ არავის, არ უთანხმებთ არავისთან, არც ღმერთთან, არც ეკლესიასთან, არც პასტორთან, არც არავისთან. და მე მოდის დარტყმა, არ იცი, მე კარგი ადამიანი ვარ, ისეთი კარგი ვარ. ისეთი ერთგული ვარ. შეიძლება იყო ერთგული, შეიძლება იყო მიძღვნილი, შეიძლება იყო რა ვიცი, საქმის მკეთებელი რაღაცეებში, მაგრამ სახში რო წახვიდე და საწარმო ვიდალიო, ეს არ გიშველის იმისგან. ეს ორი სხვადასხვა რაღაცაა. რამდენადაც კარგი ხარ, ერთგული ხარ და მიძღვნილი ხარ, იმდენად ყურადღებიანი უნდა იყო, რომ არ აღმოჩნდე დარტყმის ქვეშ. მიუხედავად იმისა, რომ პასტორი ვარ, საქმეზე მიკიდია ხელი, ეხლა რომ მე ამ შტებცელში თითები შევყო, ეს გამართლება იქნება ჩემთვის? მე პასტორი ვარ და შტებცელში რომ თითები შევყავი, დენმარადო დამარხავ, შეიძლება ეს თქვა გამართლებად? შედავაცვილოთ, თუ პასტორი ხარ, დამდები ისიც უნდა იყოდე, რიქ არ უნდა შეყო თითები. გაშიშვლებულ სადენს არ უნდა მოკიდო ხელი. გან იცი კიდე უფრო მეტი უნდა გითხრათ. თუ საქმეში გეხარ და რაღაცა განსაკუთრებით მეტი ყურადღება გჭირდებათ. და რატო ლაპარაკობდა პავლე მოციქული? ილოცეთ ჩემთვისო. რატო არ ამბობდა პავლე მოციქული? მე ამ ჭირდება ლოცვა თქვენ თავზე ილოცეთ. მე პასტორი ვარ და მე მოციქული ვარ და ისედაც არა ის ამბობდა ჩემთვის ილოცეთ გთხოვთ, იმიტომ რომ თქვენზე მეტი მოწინააღმდეგე მე მყავს. მე სამიზნეო და ყველა ეძებს, აი სნაიპერები ეძებენ, სნაიპერისთვის უფრო მეტი მნიშვნელობა აქვს რომ მოკლას გენერალი ვიდრე რიგითი ჯარისკაცი. რატო იყვნენ რომ დავითი როცა ბრძოლაში უნდა წასულიყო ჯარისკაცები დაუდგნენ წინ და უთხრეს რომ შენ არ წახვიდე? არა მე უნდა წავიდეო, დავითი ამბობდა, ესენი უნდა არ წახვიდე შენ. და რატო არ უნდა წავიდე? მე უნდა ვიბრძოლო. ესენი უნდავენ თუ მე რამე მომივა, ჩემნაირი ათასობით არის ისრაელში, მაგრამ შენ ვერ შეგწulis ვერავინ, ამიტომ შენ არ წახვიდე. შენ იცი როდის წადი? როცა ჩვენ არც ერთი აღარ ვიქნებით, მერე წადი შენ. ამიტომ ამბობს პავლე მოციქული, ილოცეთ ჩემთვისაც. მე ძალიან მინდა ყურადღებით იყავით.
זוקס הסירוניה. יציד מדי לזי, אודקי, חמרצו תחלה, חמרצו, מה קורתכה? דמי פרה, שמי צחלה, שני מדלי גד מוכוולת שם זה. אסקי ירה פרס נשנוס. כדי אתכל, צינם פיסם סחורי בזה, צבי גדחי. תקיד אגב, קאוי מעורק, מעורי נשתה, נתחות מתת הרי. תראו אלי הם אוכלים. ופעלי, תכוין תנה לי, רוצה תכוין מסטר חרט. ופעלי, מה שינקי ירה לי, שאין, אתה רוצה לא צולוב. יצא, הרם נשנה לו בעד, דילה זה חמר צ'ה בריתה, וידע שני קדע צוותי לבית, מרצה ארטוי סאוקה. מעורר ג'וליס עוזדה מרוותה אבי. רסן בוץ. סולר חציר דה בדיל הזה תקוע לך מרתו השם גברי בצ'ם טאוס. שאי לבדיל הזה איסי יד גדה, איסי גאוור גדה, איסי מוקי דוחה לצחק מבזור, וירצקי מו אסרו המסתכמה. מרתו שם גדה צחוית אילה בבשי אריס. קאוס איס אוזן האס אוטורת את הדחי נבולי. תו שם גדה צחוית אילה בבשי, שם פיקר בבשי, שם מוקי מדה בבשי, איס אוזן האס אוטורת את היה. אסץ גד תאוי צ'אבר אבולי, איס פיס דה איסץ. תאוור יסרי. תו שם גדה צחוית אילה בבשי. סיץ מין דאב, שר שייכה בי. דהי צירו שן המסר נשייכו. חמרתו, חמרתו דמי פרה. יצירו גור. רוצה, נסגאו סירה רצה, חמרתו דמי פרה. צינם סחורי בזה, מוגי חווית קהלת בורטל זה. חזרו פחידה בג'דת פיתור רוח יירה. הרב, דילה זה, עד גדת כוח, חמרתו גברת שם סאו. הרב, שאלה בארצקיות, כוי אסמה גרם, גדת צחויתי לבשי גאק, את האיסי תירה רצה, רוח, חמרת מזדה, כוי אלם, דה אנגלו זה מה, דאי נחס, רוח, מיסטו יזגמרתי, אוזן האסי אוטוריטטיה. דר גדה לך, דר גדה אבי ג'מס. עמיתו מי יגו, דאצו האו כאן. דידה באו פלס. יצי כדי ארד חלו אבוב, דאצו הסמאשי נגב, רוצה, סיט פיס קוישת גחר. דתוי כינן גם עוד יחר, תחוי לנו צוצו מבס, מחמרת יסברה לירעני. סד מגין אחר אותי סטי אבזן, סד עד שן דדי חד לדושי תנדה כואבה. איזה ירחתה בה. תוגין דה איס מי יגו, אם איס כואב שום דדת גה. תוגין דה מי יגו, מה דה ניצחה לו בקורת חיו, הדצוע, דדה כי איק סד עד זכמרתי גאו בנבה. אסרים לו דגום הראו בסד עצי סמוה. דה מאורר ג'וליס עוד דמר ותאוי אמבו בסד לו, תו גאי גונב צ'ם חמאס. תו גאי גונב צ'ם חמאס. תאר אמר תו גאי גונב. ara da dadge bioim gzaze romelze dats gaqenib da itsau chems mtsnebaso shesasrulevlad qvela es kurtkheva mova da gecevao itsi rato ik dgekhar itsi dushis kvesh tsqali geskhmebes bunebrivia es chveulebrivia rotsa dushis kvesh dgekhar tsqali geskhmeba zapkhuli movide ekhla da bevri adamiani ukve zrunavs tavis skanis ferze ruji romi סד אונדה מאירו רוג'י, סרדבשי. אנחנו עמית מתואר איזה. הרב איריקית, מזיס, אשכה שם מזיס כאי שום דאירו. תראתו, מזיס סחיבה בי זה מוקמדה בא, אולטרה איספרי גם סחיבה בי זה מוקמדה בא, הוא אדם יעני רוג' סיבס. תואר איזה רצה מוצוי, ביחמד, דמרת, תם, ומדור איך, רד, עובר, עובר, מי ביחד. הרי הסטורה דקצבי, שם עוזרי פסודאי ביטו. גינדה, רץ, מעורר ג'וליס עוזדה מרווה תמשי צעריה. שם גוינדה רואה סקונדס, ביטו, רואה לאדמייני, תאוי סטאוס, הפסם סטאוי שחדו לבידה, מה קרגי אדמייני בר? שאין לב, קרגי אדמייני איכו, אתה צודים המסמני. קרגי אדמייני בצעריין צודים המסמני. קרגי אדמייני איכו, דה אורצ'י איכו. שאין לב, איס. איסת כאי חסייתי קונדה שאילה, זה עליהם חיירו לי, זה עליהם קרגי איכו. ממינכי, אם דנת פוזיטיורי אדמיין אלי, ג'יקה לי. עובר גדעת כמבינה בתאוויס, גדעת כמתי לבס. מה שאין, איפי קריים הזה, לא שני פרובלמה, איס קיירה לי, לא צו לי חסייתי גם, שני פרובלמה איסריס, לא גדעת כמתי לבבי, ארגינדה, שהוא תנחמו זנדגובס. ואין שם זה מותאריס. שאין גם עוד איחרים דצוידה. שני נביטו איפה משן. הקרויש גם הוא גדיחה ריחידה. שני איכם גדה צפתי לבס גם הוא חוידה, ושני איכם גדה צפתי לבס דד גיה מדליס קוויש. עצה דם תלי שני צחור רבה, כבי לבי כברצו להם תלי שני צחור רבה, היה מדליס קוויש איתגה. איזה הרי נדגום הרי הוא ברוצה, איצי מודיון חומה, אילו קצת שם טיס,
მე კი არ დავწინე ვარ ამას. კარგად გამიგეთ. მე არ დავწინე ვარ ამას. გეხვეწებით ილოცეთ ჩემთვის. გეხვეწებით. არ ჭირდება ამას ხვეწნა. აი ეს მდგომარეობა რაც მე ვთქვი. ესეთი როგორია. დაიჩურჩულებ და პასუხი გაგო. ხშირად ილოცეთ რა ჩემთვის. ნუ მიიყვან აქამდე შენ თავს თუ არა ხშირად ეს აღარ ეხმარება. რო აიღო და ეს ტელეფონი აქ როდევს. 380 ვოლტში შეერთო. ლოცვა აღარ უშველის იმას. აფეთქდება. მე რეაზრი აღარ აქვს უკვე. მანამდე არის საფიქრალი იცი, ნივთი გამოიყენო დანიშნულებისადმი ინსტრუქციის თანახმად. და ამ სასმისით ლურსმის ჩაჭედება რო დაიწყო. ვერც ლურსმანს ვერ ჩაჭედებ, ამასაც გააფუჭებ. ამიტომ ყველაფერს თავის დანიშნულება აქვს და ყველაზე დიდი შეცდომა ჩვენი არის ის, რომ ჩვენ სიცოცხლეს, ჩვენი დანიშნულებისამებრ კი არ ვიყენებთ. საით იცი, ყველა ნივთს მოყვება ინსტრუქცია. ჩვენ რო დავიბადეთ, მოყვა ინსტრუქცია იცოდე. სად არის? მოძებნე მთელი შენი ცხოვრება და იპოვე. და ყველაზე დიდი გამოწვევა ჩემი და შენი ეს არის, რომ სწორედ ეს ინსტრუქცია აღმოაჩინო შენ ცხოვრებაში. ეს ინსტრუქცია იპოვო რისთვის ხავხარ ღმერთს მოწოდებული. რა არის ის სფერო, სადაც შენ უნდა იყო? განვითარდე, იმსახურო. და იქ როგორც კი მოხდები, მაშინვე ნაკოფები დაიწყებს გამოჩენას. მაშინვე ნაკოფები დაიწყებს ჩვენას. მანამდე კი შენც გაღიზიანებული ხარ, სხვებსაც აღიზიანებ. ხალხო, ერთი რამე მინდა გაიგოთ. არაფერი არ ხდება არსად შემთხვევით. არსად არ ჩდება კვამლი თუ არ არის ცეცხლი. საერთოდ ერთი რამე ეშმაკმა დაარტყა. უმიზეზოდ ეშმაკი ვერ არტყავს ვერავის. რატო ამბობს ბიბლია ადგილი არ მისცე თუ ეშმაკს? მოდი ცოტა მინდა ამაზე ვილაპარაკო. რას ნიშნავს ადგილი არ მისცე ეშმაკს? რას ნიშნავს? მინდა ეს იცოდეთ რა. ადგილი არ მისცე ეშმაკს. აი დაინახეთ ახლა ამ დარბაზში რამდენი ადგილია. ხედავთ რამდენი ადგილია? თუ ასე არის შენი მდგომარეობა, შენი შინაგანი მდგომარეობა თუ ასე არის, იცოდე ის შენ არ შეგეკითხება ადგილს. ის მოვა თავის რაღაცას ადგილი არ მისცე ეშმაკს, ეს შენ სურვილზე არ არის დამოკიდებული. ზოგს უნდა რომ ადგილი არ მისცეს ეშმაკს. უნდა რომ ადგილი არ მისცეს ეშმაკს და არ ყავდება ღმერთით. ადგილი არ უნდა მისცეს ეშმაკს. იბრძვის იესო ქრისტეს სახელით, სატანა გამშორდი, შორს ჩემგან. თქვენ რა გონიათ? იმას თქვენი ლოცვის ეშინია? იმის ეშინია, შენ რო ხმლის ქნევას დაიწყებ იესო ქრისტეს სახელით, შენი ყვირილის ეშინია? ყვირილია. იმას ისე ვისი ეშინია? იესო ქრისტეს. დიდება უფალს. და როცა წერია ადგილი არ მისცე ეშმაკს, არიან ადამიანები, რომლებიც ადგილი არ უნდათ მისცენ ეშმაკს. დადგებიან, ილოცეთ რა ჩემთვის. იბრძვიან იესო ქრისტეს სახელით. ამდენ ხმლის ქნევას და ტყუილა ჯაფას ჯობია შენ დაკავდე ღმერთით. შენ აივსო მისი. ეს რას ნიშნავს? მისი სიტყვა გახდე შენთვის ავტორიტეტი. გაუპროტესტებელი ავტორიტეტი. მო თუ გაიგონებ შენ სიტყვას, თუ გაიგებ მას, გეწევა ყველა ეს კურთხევა. ხედავთ, ანუ ადგილი აღარ აქვს ეშმაკს, როცა შენ ხარ დაკავებული და სავსე ღმერთით, მაშინ აღარ აქვს ადგილი. და იცის, სულ არ დაგჭირდება. იესო ქრისტე არ დადიოდა ესე, უჰ, სატანა. სადაც მიდიოდა, ეშმაკები გარბოდნენ იქიდან. თვითონ ცნობდნენ. არ ჭირდებოდა ეთქვა, იცი მე ვინ ვარ? იცი მე ვინ ვარ? მიცნო? ხა დაინახავდნენ თუ არა, ყველა წახცახებდა გარბოდნენ. დროზე ადრე მოსულხარო ჩვენ სატანჯველად. ჩვენ ხშირად გვჭირდება ხმის ჩახლეჩამდე ყვირილი მისი გულისთვის, რომ როგორმე გავაგებინოთ, რომ ჩვენ ღმერთის შვილები ხართ. ვარ. რატო ვერ გცნობენ იცი? იმიტომ რომ ქვია. არადა ბიბლია ამბობს, რათა გვერქვას და ვიყოთო. გვერქვასა და ვიყოს შორის ზღვარია. ვიცისა და ზღვარ შორის ზღვარია. დღეს ძალიან ბევრი ადამიანი აბაგო ვიცი. მე ვიცი. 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 სინამდვილეში არაფერიც არ ვიცით. ნუ რას დროს ნუილაპარაკებ რა ვიცი?
ყველაზე ცუდი მდგომარეობა ვიცი არის, როცა ადამიანი ვიცის ლაპარაკობს, მან იცის უკვე როგორ უნდა მოიქცეს. მე ძალიან ხშირად ვისმენ ამას. მე გადავწყვიტე ჩემ ცხოვრებაში არასდროს არ ვთქვა ეს სიტყვა. მე ეს ვიცი. მე ეს ვიცი. ვინც იცის ის არასდროს არ ამბობს ვიციო. ვინც იცის ეს ჩანს? მე ვიცი. მე ვიცი პასტორის მორჩილება. ვინც იცის პასტორის მორჩილება, მას არ ჭირდება თქვას მე ვიცი. ეს უბრალოდ ჩანს. მე ვიცი როგორ უნდა ვიმსახურო. ვინც იცის როგორ უნდა იმსახუროს, ეს არ ჭირდება მან თქვას მე ვიცი. ეს უბრალოდ ჩანს. გინახავთ ზაღლი, რომელიც დადის, მე ზაღლი ვარ, მე ზაღლი ვარ. ზაღლი ვარ მე. მე ვიცი ზაღლობა. ზაღს არ ჭირდება ამის ლაპარაკი, როგორც კი დაინახავ, დაიყებებს მიხვდები რომ ის ზაღლია. ამ ძროხა, მე ძროხა ვარ. არ ჭირდება მას ამის ყვირილი და მткиცება. დაინახავ თუ არა მიხვდები ეს ვინ არის, ბუნებიდან გამომდინარე. რამდენიც არ უნდა ილაპარაკო ვიცი. ბაგეს გახსნი თუ არა. იქვე ხვდები რომ იქ ხვდიური არაფერია. ადგილი არ მიცე ეშმაკს. ნიშნავს დაკავდი ღმერთით. რამდენიმე ადგილზე მინდა კიდე გაგესაუბროთ. ხშირად მიზეზები, აი ეს მიზეზები, რომელიც მე პრობლემატიკცევა, ხდება ხოლმე ელემენტარული მომსმენლობა. მოდი ერთი ექსპერიმენტი მინდა შემოგთავაზოთ. აიღეთ ყოველდილა ერთი კოვზი ცემენტი, ჩაყარეთ წყალში, გახსენით, ერთი ქაცყალში. გაიტანეთ ეზოში და დაასხით. ერთ იგივე ადგილზე. ერთი თვის განმავლობაში გამეორე იგივე ყოველ დღე. ერთი თვის მერე იმ ხელა ლოდი იქნება შენ სეზონში, ვეღარ გადააგურებ. ძნელი გახდება მისი გადაგურება. ყოველ დღიური ის რაღაც მოუსმენლობები და სიჯიუტეები, რასაც ხშირად ადამიანები აკეთებენ იმის გამო, არ ესმის მაგას ეგრე. ხალხო, ერთი რამე უნდა იცოდე, შენ გესმის თუ არ გესმის? შენ გესმის თუ არ გესმის? ამას არავინ არ გეკითხება. ციტელზე რო უნდა გაჩერდე, მანქანით რომ მიდიხარ. ის ციტელი იქ იმიტო ინთება, რომ უნდა გაჩერდე. არ მესმის მე. გაივლი. რაღაც სასაული შეიძლება მოხდეს. იმიტო რომ ის შუქნიშანი იქ არის მანიშნებელი, გამაფრთხილებელი. და თუ იქ არ ჩერდები, იმას იქით საფრთხეა ეს. კეთი როცა იცვა საავადმყოფოში, მეორე დღეს, ორი დღის მერე, მეორე ხალხი მოიყვანეს კიდე ისინიც ავარიით. და როგორ? გორის გვირაბიდან გამოვიდა მანქანა, პატარა ის მინივენები რო არის, მერსედესები. ვიტო, დიდი სიჩქარით მომავალი და წინ მიდიოდა ეს ტრაილერში ეძახიან. იმან შეანელა მოძრაობა და ამან იმის ნაცვლად აქეცად მარჯვნიდან დაიწყო გასრება. საერთოდ საგზაო მოძრაობის წესი ამბობს, რომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება მარჯვნიდან გასრება. ამან დაიწყო მარჯვნიდან გასრება, ეს რომ დიდი მანქანა იყო, ვერ დაინახა და იქ გაჩერებული ტრაილერი და ხდა შეასხდა ერთი ადგილზე გარდაიცვალა შვიდი რეანიმაციაში. და არადა საგზაო მოძრაობის წესი ამბობს, რომ არ შეიძლება აქედა. არ ესმის ამას. ამას არ ესმის ეს. მე ხშირად გამიგონ, უი არ ესმის მას. ხმამაღლა უთხარით იქნებ გაიგოს სანამდედროა. იქნებ გაიგოს სანამდედროა, თორე ერთ დროს. მე ვეუნევი ჩემ შვილებს, მე ვეუნევი ჩემ შთამომავლობას და ვეთყვი ყველას. ბიბლია ამბობს. ყოველი ნიათები. მიწისა, მიწის ნაყოფისა, ხისა, ხის ნაყოფისა და ყოველი ნიათები. უფლისა და მე არ მითქვია ეს. და მე ეს მესმის თუ არ მესმის, მე ამას არავინ არ მეკითხება. ეს არის გაფრთხილება ჩემთვის, რომ ეს უფლისა და იქ რო ხარ, სტოპ, იქ უნდა დაატორმუზო, იქ უნდა გაჩერდე. და თუ არა, ერთი კოვზი ისა ცემენტი, მეორე, მესამე, მეოთხე და ბოლოს გადაუგორებელი ლოცვა წდები. ერთხელ თუ გაიარე ციტელზე და არაფერი მოხდა, ზოგი ზეგონია, მე მახსოვს რულეტკას ვთამაშობ, კახეთში იყო. გზაჯვარედინზე,
გამოეკანებოდა დაუტორმოზებლად გაივლი და ხოლმე დიდი ბანკანა ყავდა კამაზი. გამოეკანებოდა რულეტკას თამაში. ერთხელ გაიარა არაფერი მოხდა, მეორედ გაიარა არაფერი მოხდა, მესამედ გაიარა არაფერი მოხდა. და მერე ორი მიკროავტობუსი დაეჯახა, ერთი მიკროავტობუსი მეორეზე მიაჭყლიდა და 13 ბავშვი მოკლა. წარმოგიდგენიათ, შეიძლება ასე იმოქმედო. გინახავთ რუსული რულეტკა თამაში, რასაც ამბობენ. ერთ ყიას ჩადებენ, ბარაბნიან, ისე იარაღში დაატრიალებენ. ა, რა მაგარია გადაორჩი. სულ ყოველთვის კოკა არ მოიტანს ხალხს. როცა წერილი ამბობს, რომ ყოველი ეს არის ყოველი, ყოველი რას ნიშნავს? ზოგისა კი არა. პასტორების კი არა. და თუ რაღაცა როდისმე გაიპარა, ამას თავის მართლება კი არ უნდა მე არ მესმისო. მიკროფონში ვლაპარაკობ, ეხლა იქნებ გაიგო. მე მეტო კი არ ვლაპარაკობ, რომ ეს მე მაინტერესებს. მე მაინტერესებს, რომ ჩვენ კურთხეულები ვიყოთ. მე ეს მაინტერესებს, რომ მე არ მინდა წყვლის ქვეშ ვიყო. და შენ თუ ასე გინდა ცხოვრება, მე მაინტერესებს, მე რა დამოკიდებულება უნდა მქონდეს შენთან? მე წინამსახურებაზე, ერთ-ერთ წინამსახურებაზე ვთქვი. ფსალმუნის 118:63. თანაზიარი ვარ ყველასი. წერილიანო, თანაზიარი ვარ ყველასი, ვის ყველასი? ქუჩაში რო არიან არა. წერილიანო, თანაზიარი ვარ ყველასი, ვინც უფლის მოშიშია და მის მცნებას იცავს. ფსალმუნის 118:63. თანაზიარი ვარ ყველასი. დავითი ამბობს, თანაზიარი ვარ ყველასი. ჩვენ იცი, ერთი რაღაცა მინდა რომ თქვა, ჩვენ ვართ ოჯახი. უფლის თვალში ღმერთი ეკლესიას უყურებს როგორც ოჯახს. სადაც არის თანაზიარება, ჩვენ მრავალნი ერთნი ვხდებით ქრისტეში. როგორც ოჯახი, ცალკე სოციუმი ოჯახი, ორი პიროვნებიდან ერთი ხდება. ღმერთი ცოცა და ქმარს განიხილავს როგორც ერთს. ღმერთი ეკლესიას განიხილავს როგორც ერთს ქრისტეში. როგორც პური არის ერთი და იმტრევა და მრავალი იღებს მას, ასევე რომელთა წერილის მე-12 თავის მე-4 მუხლიდან წერია, როგორც სხეულში გვაქვს ჩვენ მრავალი ასო, მაგრამ გონიში სხვადასხვა ასო, მაგრამ ეს ერთ სხეულში ადგენს, ასე ჩვენ ქრისტეში მრავალი ერთ სხეულში შევადგენთო, დიდება უფალს. ანუ ღმერთი ეკლესიას ხედავს როგორც ერთს, ბევრს კი არა, ერთს, თუმცა მრავალი ვართ. ანუ ღმერთი ხედავს როგორც გაერთიანებულებს. თანაზიარება არის ა დავითი ამბობს, თანაზიარი ვარ ყველასი. და როგორ რა კრიტერიუმით განისაზღვრება ეს თანაზიარება? თანაზიარი ვარ ყველასი, ვინც უფლის მოშიშია და მის მცნებას იცავს. ხოლო ვინც არ იცავს? მეორე კორინთელების 6-ე თავი. გადაშალეთ, მეორე კორინთელების 6-ე თავი. მეორე კორინთელების 6-ე თავი, აქ წერია ძალიან კარგი მუხლები, ვინც არა. მე-15 მუხლიდან წავიკითხოთ. მე-14-დან. ნუ შეებმებით, ურწმუნოებთ, ანუ ცხოვრებაში. აქ მარტო ქორწინებაზე არ არის ლაპარაკი. თუმცა ქორწინებასაც ეხება, სხვა ყველაფერს ეხება, მაგრამ მეუნეო ახლა წერილი. ნუ იქნები თანაზიარი ურწმუნოს და მინარე ურწმუნო, ვისაც არ უნდა გაიგოს ის, რასაც ამბობს ღმერთი. შეიძლება ის მორწმუნეთ, ის თავს მას სინამდვილეში ურწმუნოა. იტოთ მას ის არ წამს, რაც უნდა წამდეს. გასაგებია? და წერილი ამბობს, აი სწორედ ეს არის დამოკიდებულებები. ეს არის განსასაზღვრი ჩვენ შორის. ცოლსა და ხმარ შორის. შვილსა და დედა შორის, შვილსა და მამა შორის, მამასა და შვილებს შორის. ჩვენ უნდა განსა შენ ასე გინდა ცხოვრება. წავიკითხოთ. ნუ შეებმებით ურწმუნოებთან, თუნდაც ახლობლებთან. ძალიან ახლობლებთან. ნუ შეებმებით ურწმუნოებთან, უცხოვრებში, რადგან რა აქვს საერთო სიმართლეს ურჯულოებასთან? რა იყო ურჯულოება? რა არის ურჯულოება? როცა რჯული იგნორირებულია, როცა ღვთის კანონი იგნორირებულია, ეს არის ურჯულოება. და რა მნიშვნელობა აქვს ზოგი კაცს მოკლავს? თუ უბრალოდ რჯული, რასაც ამბობ და იმას გადახრის გვერდზე. რადგან რა აქვს საერთო სიმართლეს ურჯულოებასთან და რა აქვს საერთო ნათელს წყვდიათთან? ხალხო, მე ახალ აღთქმას ვკითხულობ, ეს არ არის ძველი აღთქმა. და ხარ ის სიტყვა ურჯულოება ნახსენები.
და რა აქვს საერთო სიმართლე ზურგულებასთან, რა აქვს საერთო ნათელს წვდიათთან, რა შეთანხმება აქვს ქრისტეს ბელიართან, ან რა წილი აქვს მორწმუნეს ურწმუნოსთან, რა კავშირი აქვს ღვთის ტაძარს კერპებთან, რადგან თქვენ ხართ ცოცხალი ღვთის ტაძარი, როგორც თქვა ღმერთმა, დამკვიდრდები და ვივლი თქვენ შორის და ვიქნები თქვენი ღმერთი და იქნები ჩემი ხალხი და მეჩვენმეტე მუხლი. გამოსავალი, მეჩვენმეტე მუხლი. თანაზიარი ვარ ყველასი, ვინც უფლის მოშიშია და ვინც მის ცნებას იცავს. ვინც არა, მეჩვენმეტე მუხლი, პირველი მეორე კორინთელების მეექვსე თავის. ამიტომ გამოდით მათგან და გამოეყავით, ამბობს უფალი. უწმინდოს ნუ მიეკარებით და მე მიგიღებ თქვენ. შენ არ გინდა თანაზიარება. მაშინ ჩვენ ერთი არჩევანი გვაქვს. შორს შემო. ვერ გეტყვი კარგად იყავი. იმიტომ რომ ვიცი რომ კარგად ვერ იქნები. ჩვენ ამას არ ვაკეთებთ დღეს. ხო, ჩვენ ამას არ ვაკეთებთ დღეს. და რამდენადაც არ ვაკეთებთ, მათი თანაზიარები ხვდებით. გასაგებია? თუ გინდაშ მაგეჭანგოთაზე ერთხას იმას. თამრიკულებას ამას მნიშვნელობა არ აქვს. იცი, ან მე უნდა დაუჯდე და გავამწვავო მასთან ურთიერთობა და მოვიყვანო და თანაზიარების ქვეშ და თქვა, იცი, მე შენ ინტერი კი არ ვარ. მე და თამრიკოს მოქსულია ხოლმე, აი დაბიძავია ურთიერთობა ერთმანეთთან. მე თუ კი არა, მტრები ვარ, მე სიცოცხლეს დავდე ფიზიკულისთვის. მაგრამ თუ მე დღეს არ გავამწვავებ მასთან ურთიერთობას და დავტოვებ მას იმ მდგომარეობაში და მე დავრჩები ამ მდგომარეობაში, მაშინ მე თანაზიარი ვარ. და თუ თანაზიარი ვარ, მაშინ მასთან, მაშინ იქ აღავდგევარ მე და ვეღარც მასზე მოვა ეს მადლი და კურთხევა და ვეღარც შემიზის. იმიტომ რომ ჩვენ გამოვედით უკვე იქიდან, ჩვენი გადაწყვეტილებით. როცა თანაზიარი ხვდები ადამიანისა, რომელიც და მე ვიცი ჩვენ ბევრი ადამიანი, რომლებსაც ძალიან ზედაპირული დამოკიდებულება აქვთ ამ რაღაცეებთან. ძალიან ზედაპირული დამოკიდებულება აქვთ მსახურებასთან. როდი ავიღოთ ებრაელთა წერილი, ნუ მიატოვებ თქვენ შესაკრებელს. ბევრისთვის ეს საერთოდ ისეთი რაღაც არის, არც ეკითხებიან არავის. შეხედეთ დღეს დარბაზს და მიხვდებით ამას, რომ ეს ასეა. მაგალითად, ჩემს არავის არ დაურეკია. არც გუშინ, არც გუშინ წინ. რომ ბოდიშით პასტორ, თუ შეიძლება რაღაც ხდება ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან სერიოზული, მე ვერ ვიქნები მსახურებაზე. მე დირექტორი კი არ ვარ, მაგრამ მე არასდროს არა ვარ ისე არსად არ მივდივარ არასდროს, იმიტომ რომ ვასწავლეთ ჩემ თავს. უნდა იცოდეს ეკლესიამ სად ვარ მე. მინდა იცოდეს ვიღაცამ სად ვარ მე. მინდა ვიყო ზედამხედველობის ქვეშ, დაცვის ქვეშ, ლოცვის ქვეშ. შენ ეს არ გაინტერესებს ჩემ ძვირფასო. შენ რა შეგჭირდება ეს? მაგრამ როცა რაღაცა ილოცეთ რა ჩემთვის. მე კი ვილოცებ, მაგრამ აღარ დაგეხმარება. იმიტომ რომ მე ქვევრში რო არის, ქრისტე ღმერთი არა ვარ, სასწაული მოვახდინო. სამწუხაროდ ვარ. აი ეს არის ის მდგომარეობა ხალხო, რაზედაც მე მინდა ვილაპარაკო, როცა კარგი მდგომარეობა არის. დავდი ვარ. რა მაგარია. ჰალელუია. მაშინ არ ვფიქრობ ამაზე. და ძნელი დრო რო დადგება, რატომ? იესო ქრისტე ამბობდა, რამდენჯერ ვიწვდიდიო ხელებს ურჩი და გაუგონარი ხალხისკენ. ეს რას ნიშნავს? იცი, ეს ადგილი მიტო არის, რომ აქედან იქადაგებოდეს ღმერთის სიტყვა. ეგ ადგილი მიტო არის, რომ ამ დრო ვარ, მე უნდა მოვისმინო რას მელაპარაკება ღმერთი, გავიგო და გავითვალისწინო ჩემ ცხოვრებაში. თუ არ მინდა მოსმენა, მაშინ ამ ადგილზე ყოფნასაც აზრი არ აქვს. მე დღეს გიხსნით და გეუბნებით, რომ ხშირად ის ჩვენი ეგრეთ წოდებული უწინარი რო გგონია მდგომარეობა, ხშირად ხდება სერიოზული მიზეზი ეშმაკის დარტყმისა. ერთხელ ერთი პიროვნება წერს: ავად გახდაო ძალიან, ძალიან ცუდად იყო. ჩემთვის ძალიან ახლობელი ადამიანი იყო. წავედიო სანახავად, როცა მივედი, უეცრად
לוצוא מומינדה, הוא דוויץ חי לוצוא, הוא תסור מדע יצחו חריה לשישיגנית, רק דמרת שם צחוק בס. רק דמרת שם צחוק בס. סנם דמי יגמנה שניתהווה. הלכו יתירה מגייגת. ביבליה שכשירה, אתה רוצה בקית חולות, שיהיה לבה אור הזרוב, אני מוגד שונוס להרצה. ויחד מחסום שכלה לך, את הדגיל זה צריה. כאן היסה יקנה באורו, מה מסנת שם, חורצן מה, שוי לב סמוך את הקבילי. פרה, מאור הגן צריה, מאור הגמרתי, שולי סם גבלי, הוא מסמד המאות חית האורש. הרד גן צריה, לא עשה יקנה, מאור הגן צריה, לא עשה יקנה, איצי עשרה ארץ. יד כמה עונדת, שם ידען השאר ולסגם, עוד שם שוי לב אר מתחום, זכבר טיפס וכסמגרם, משאית זלבה, איסה תיקארה ביגאו חסנת חיו ליס. רואו דאוון גריון תלימו מוולית שם שוי לב. זה סשין אלה בביגם וביצוי. פתחיל עדיך וצלם. פתחיל עדיך וצלם. עוד יביא לוצות עם מסגול איסטוס. רואו. אם יש לי סכי, חמרתו איכאו צ'ויני דצווה. אלא, סכוי צנער תיר דבר. חמרתי צ'ויני דצווה. חמרתו איכאו צ'ויני פרוולו בה. אמא, צ'ויני, חוי צנער תיר דבר, איש צ'ויני פרוולו בה. צ'ויני וואצחדב דצווה, פסטור יסוד ג'חסה. שן גם וואצחדב, שן דו גם וואצחדב איגר. מי ירה פרסר וואצחדב? מגרם, בשם איץ לי, אביכו דצווה איק. את כבר עודה, סוליאל, סמכה ראשי. שוין סגן עצחה, זל ידיד את זה לא אופלם לאוס. מה שאני רוצה, שוין טוויטור נועד. אמרתי צריך לסמור סמור. שוין טוויטור נועד, אמרתי גם טוואלי סינב אלי. שוין צחוב רבה שהיא רוצה ויכב, טוויטוואלי סינב תרחץ עדה, וואר תחורת רבין, חלכו, נמוגי צודם דרס. היא פחיזלת, בבלי ינוס. היא פחיזלת. ואני יודעת, כווני מוציא נען דגל, שמי מוציא נען דגל. עד איזה רגול, זה מרדווין אבילוני. את זה צובים גדחנו. שגיד לצעמוד גדשם דרך.